გესალმებით. დრეს შეჯამების სახით გქსურს წარმოგიდგინოთ ინფორმაცია. ცესკოში რეგისტრირებული იმ სადამკვირებლო ორგანიზაციების შესახებ, რომლებიც პოლიტიკურ სუბიექტებთან, ყავშირსა და ქართული ოცნების ძინააღდეკ წარმომადგენლ საქმიანობაში იქნენ ჩილებული. შეიგახსენებთ რომ 1 თვით უკან 27 სექტემბერს იგივე საკითხზე ჩვენს მიერ ჩატარებული შუალედური ბრიფინგით რეგისტრირებული 59 ორგანიზაციიდან გამომვლინდა ოპოზიციასთან პირდაპირ კავშირში მყოფი 19 და ქართული ოცნების საწინააღმდეგო მოქმედი შვიდი ადგილობრივი სადამკვირობლო ორგანიზაცია აქვე უნდა აღინიშნოს რომ ერთ სადამკვირობლო ორგანიზაციას კერძო სამართლისა და თანაცხოვრების ცენტრი რომელიც ნაციონალურ მოძრაობასთან და ახალთან არის აფილირებული, ჩვენს მიერ შუალედური ანგარიშის შემდეგ, მიסיვე განცხადების საფუძველზე ცესკომ გაუქმა რეგისტრაცია. 25 სექტემბრის შუალედური ანგარიშის შემდეგ, ცესკოში რეგისტრაცია დამატებິດ გაიარა 53-მა ადგილობრივმა სადამკვირობლო ორგანიზაცია. ქართული ოცნების მიერ ღია წყაროებზე დაყნობით ჩატარდა მონიტორინგი პოლიტიკურ სუბიექტებთან ამ ორგანიზაციების კავშირების დასადგენად. კვლევის მეთოდოლოგიად გამოყენებულ იქნა რეგისტრირებულ ადგილობრივ სადამკვირებლო ორგანიზაციათა დამფუძნებლების გამგეობისა და აღმასრულებელი რგოლის წარმომადგენლების საჯარო კავშირები პოლიტიკურ სუბიექტებთან, გამოხატული პოლიტიკური სუბიექტის წევრობით და ან მათ სასარგებლოდ გაკეთებული განცხადებებითა და გაწეული შემოწირულობებით. რაც შეეხება მიკერძოებულ სადამკვირობლო ორგანიზაციებს მათი იდენტიფიცირება განხორციელდა მათ მიერ საჯარო სივრცეში მართველი გუნდის საწინააღმდეგო პროპაგანდითა და آن მათ მიერ გამოქვეყნებულ შუალედურ ანგარიშებში მართველი გუნდის მიერ საჯაროდ არაერთხელ გაცხადებული ქართული ოცნების წინააღმდეგ მრავალი წინასაარჩენო დაrwვის ასახვისგან თავის შეკავებით. კვლევის შედეგად გამოვLნდა რომ რეგ ცესკოს მიერ რეგისტრირებული 102 ორგანიზაციიდან 37 ორგანიზაცია პირდაპირ არის დაკავშირებული პოლიტიკურ პარტიებთან. ანუ ყოველი მესამე ფაქტურად 36% არის პირდაპირ აფილირებული პოლიტიკურ პარტიებთან. მონიტორინგის პარლამენტში ახლავე დადგინდა რომ 16 ორგანიზაცია ეწევა მართველი პარტიის ქართული ოცნების საწინამდებო კამპანიას, რაც დასტურდება მათივე ანგარიშებით და საჯარო აქტივობებით, ანუ რეგისტრირებულთა 16%-ზე გვაქვს ჩვენ საუბარი. შესაბამისად, საჯარო წყაროებზე დაფუძნებული კვლევის შედეგად გამოვლინდა, რომ ცესკოში რეგისტრირებული 102 ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციიდან 43, ანუ 95%-ზე მეტი, 52% ეწევა ქართული ოცნების საწინააღმდეგო საქმიანობას. ახლა მაგალითისთვის წარმოგიდგენთ ინფორმაციას კლევის შედეგად მხილებული რამდენიმე ორგანიზაციის სახებ, რაც საზოგადოებას კიდევ ერთხელ დაარწმუნებს, თუ ვის სურს განახორციელოს არჩევნების მონიტორინგი და ვინ აპირებს დასკვნების შედგენას არჩევნებთან დაკავშირებით. Tesco Smier, დარეგისტრირდა სადამკვირვებლო ორგანიზაცია კრიტიკული მოხალახე, რომლის დირექტორია ნუგზარ ხოზრევანიძე, გამგეობის წევრები კი 마рат შავაძე, რისმაგი ხოზრევანიძე და ნოდარ ძირკვაძე არიან. ორგანიზაციის დირექტორი ნუგზარ ხოზრევანიძე 2020 წლის 15 დეკემბერს ბათუმში აჭარის უმაღლეს საბჭოსთან დააკავეს პოლიციასთან ინციდენტის დროს პლაკატებს აკრავდა შენობებზე გაqaalbebuli არჩევნები იგი ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერი და აქტივისტი ნუგზარ ხოზრევანძე 2022 წლის მაისში მიხეილ სააკაშვილის უცხოეთში სამკურნალოდ გადაყვანის მოთხოვნით გამარтуლ აქციაში წიღებდა მონაწილეობას მარა ჩავაძე დღემდე ხულოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქციის ერთიანი ეროვნული მოძრაობის თავჯდომარის მოადგილეა. ხოლო ისმაქ ხოზრევანიძე აჭარის ერთიანი ეროვნული მოძრაობის PR მენეჯერია. რაც შეეხება ნოდარ ძირკვაძეს, იგი ხულოსოლკის მე-19 საარჩევნო უბანზე სტრატეგია აღმასენებლის მიერ დანიშნული წევრია. ცესკომ ასევე დაარეგისტრირა სადამკვირვებლო ორგანიზაციათ ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის. ამ ორგანიზაციის თავჯდომარე ლაშა ადამია აჭარის ერთ-ერთიანი ეროვნული მოძრაობის წევრია და აქტიურად ეწევა პარტიულ საქმიანობას. ანალოგიურად CSCOM ადგილობრივ სადამკვირობლო ორგანიზაციებად დაარეგისტრირა ორგანიზაცია ალტერნატივა NGO და ორგანიზაცია საზოგადოებრივი აზრის შემსწავლელი ცენტრი. ალტერნატივა NGO-ს თავჯდომარე ხათუნა ბერიძეა, რომელიც ეროვნული მოძრაობის პარტიის წევრია. ხოლო ორგანიზაციის გამგეობის წევრ ნატო ნაცარაშვილის მიმდინარე წლის 6 სექტემბერს შეწირული აქვს პარტია ახალისტვის 7000 ლარი. რაც ეხება საზოგადოებრივი აზრის შემსავლელი ცენტრის თავჯდომარე გივი ნახუცრიშვილის 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში იგი ბათუმში მაジョრიტარობის კანდიდატად იყო ერთიანი ეროვნული მოძრაობიდან. იგი დღემდე ერთიანი ეროვნული მოძრაობის აქტიური ხარდამწერია. საზოგადოების საყურადღობთ, გვინდა აღნიშნოთ, რომ ზემოხსენებული ოთხი ორგანიზაცია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მათ დასახელებებს. კრიტიკული მოხალახე, ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის, ალტერნატივა NGO და საზოგადოებრივი აზრის შემსწავლელი ცენტრი რეალურად ერთიანი სქემის შემადგენელი ნაწილია. მისი დადასტურებაცაა შემდეგი გარემოება. ადგილობრივი სადამკვირებლო ორგანიზაციის სტატუსის მოსაპოვებლად ამ 4 ორგანიზაციის ამონაწერების მოსამზადებლად საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს 4-ვე ორგანიზაციის სახელით ერთი და იგივე მინდობილმა პირმა უშანგი მიქელაძემ მიმართა. უშანგი მიქელაძე, ერთიანი ეროვნული მოძრაობის აქტიური მხარდამჭერია. რასაც 2022 წელს მის მიერ ერთიანი ეროვნული მოძრაობის სასარგებლოდ 3300 ლარის შემოწირულობაც اداსტურებს. საყურადღებოა დამკვირებელ ორგანიზაციათ რეგისტრირებული ორგანიზაცია ქართული ორდენი, რომლის გამგეობის თავჯდომარე ზურაბ გრიგალაშვილი, პოლონეთში ქალაქ ვარშავაში, შეკнил საარჩევნო უბანზე, ნაციონალური მოძრაობის მIER დანიშნული საარჩევნო საარჩევნო კომისიის წევრია. ადგილობრივი სადამკვირებლო ორგანიზაციის სტატუსის მოსაპოვებლად ცესკოში წარსადგენი ამონაწერის მომზადება საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში ორგანიზაცია APM Georgias და ორგანიზაცია სამოქალაქო ერთობის სახelift მოითხოვა ერთი და იგივე მინდობილმა პირმა ივანე ბურდულმა. საზოგადოებას შევახსენებთ, რომ 2020 წელს ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა ფარული ჩანაწერი, სადაც ივანე ბურდული ფინანსური სარგებლის სანაცვლოდ ცესკოს თანამდებობის პირისგან სამსახურის დემარშით დატოვებას ითხოვდა. ასევე ივანე ბურდულმა ერთიან ეროვნულ მოძრაობას 2023-2024 წლებში 11204 ლარი შესწირა. ამასთანავე ორგანიზაცია სამოქალაქო ერთობის ხელმძღვანელ ნესტან დაλαખીშულს 2016 წელს ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩის სასარგებლოდ 3000 ლარიანი შემოწირულობა უფიქსირდება. ტრესკبير ჩატარებული კლავის შედეგად დადგინდა, რომ 27 მხილებული ორგანიზაცია პირდაპირ კავშირში არის 12 ოპოზიციურ პოლიტიკურ სუბიექტთან. ამასთანავე მნიშვნელოვანია გავაანალიზოთ, რომ 2015 2024 წლებში არასამთავრობო ორგანიზაციების 27-მა წარმომადგენელმა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ჯამში 800.000 ლარამდე თანხა შეწირა. საინტერესოა, დაინტერესდებიან თუ არა ამ ორგანიზაციების დაფინანსებელი დონორები კვლევის შედეგად მიღებული შემოწირულების მიერ გადარიცხული თანხები რამდენად არის მათ მიერ გაცემული гранტებიდან აშკარა რომ კვლევის შედეგად იდენტიფიცირებადი ორგანიზაციების მიერ არჩევნებს დაწარმოებული მონიტორინგი იქნება მიკერძოებული და არაფერი საერთო ექნება ობიექტურობასთან ამიტომაც ინფორმაციებს ამ ორგანიზაციების შესახებ მუდმივად უზიარებთ ჩვენ საზოგადოებას დას საერთაშორისო სადამკვირებლო ორგანიზაციებს. აქემო უწოდებთ საერთაშორისო სადამკვირებლო მისიებს. პრკიცებულებებზე დაფუძნებული ინფორმაცია გამოვლენილ ადგილობრივ სადამკვირებლო ორგანიზაციებზე, ასახოს თავის ანგარიშებში და არ გაითვალისწინოს მათგან მიღებული სუბიექტური ინფორმაცია. შემაჯამებელი, მოცულობითი ანგარიში ყველა იდენტიფიცირებულ ორგანიზაციაზე შეგვიძლია თიხილოთ ქართული ოცნების ოფიციალურ Facebook გვერდზე, რომელიც დღესვე დაეგზავნება ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს. მადლობთ ყურადღებისთვის და მზად ვარ კი პასუხოთ კითხვებზე. გამარჯობა, საზოგადოებრივი მაუწყებელი თათია ტაბეშაძე, მინდა გკითხოთ ბიზნეს ივანიშვილის გუშინდელ ინტერვიუსთან დაკავშირებით, სადაც ის საუბრობდა ოპოზიციონერ ლიდერობის მხრიდან არეულობასთან დაკავშირებით და მათ შორის იქნა დასახელებული პირდაპირ ეთერში ვუსმენთ გივი მიხანაძეს